Wie smet? Ენკინის გრიგალი. ენკინის გრიგალი. ენკინი მეცნიერია, ხო? და შენ ამის სიჩქარე ის რაღაცა დამკიდებულება არის შეკეთ. ახლა რა განსხვავება არის იმაში, რომ ჩვენ დამიხილავთ პროცესს ნეპტუნზე და არა დრაგზე. ნეპტუნზე რამდენი წელი არის აღმოჩენილი გრიგალი, რომელიც არის საკმაოდ დიდი რადიუსი, ზოგადად დედამიწაზე ვერ შევხვდებით. ვინაიდან მისი რადიუსი თითქმის დედამიწის რადიუსი იყო. და შემამისად გვაქვს უფრო დიდი გრიგალი და გვაქვს უფრო ჩქარი გრიგალი. და ამ პროცესში შეიძლება პროცესი შეცვალოს. ჩვენ განსხვავდება როგორც ორგანიზმულია მოდელს და განსხვავდება თუ როგორ განვითარდება ეს ასტაბილობები შუაში მოჭრის შემთხვევაში. შემამისად უკვე მაგლობის საშუალებით შეგვიძლია განვითარდეს შეგვიძლია დავუკრეთ კაპიკებს თუ რა განსხვავება მოხდა და ეს ჩვენი ცია შეცვალოს. ეს რომ რეგინის კორტექსი განსხვავებულ მოდელს გვაძლევს მაქსიმალურ რადიუსზე მის შინი და მის გარეთ. სწორედ პირველ შემთხვევაში არის როგორ განვითარდა სიჩქარე ამ მაქსიმალურ რადიუსის გარეთ. ნუ მაქსიმალურ რადიუსი ჩვენ დავწერული რადიუსის მესამედზე და ეს შემთხვევა არის რადიუსის ნახევარი. სწორედ როგორც ხედავთ, მცირე შეშფოთება მეორე დაიწყო განვითარება და მეორე თვალ სიჩქარეზე წავიდა. საიდანაც ვახსნით იმას, რომ ეს ყველაფერი არსებობს. და იგივე შედეგი მოხდა ასევე იმის გახლავთ, როდესაც სინქროვის ევოლუციას დავუკვირდით. თუმცა არის ცალი განსხვავება, რომ ვხედავთ სიჩქარის შემთხვევაში ხოლმე პირველად გვაქვს რაღაც თითქოსა სხვა ხელაც მიდიოდა, სხვა უფრო სინუსოიდალური ფორმაც ჰქონდა. ასეთმა ფორმას შევხვდით, როდესაც უკვე განვიხილეთ უფრო ნაკლები რადიუსი, ვიდრე ეს არის მაქსიმუმი. აქ იმ დროის შემთხვევაში, რომელ პერიოდში ჩვენ დავაკვირდით, ასტაბილობა საერთოდ არ დაიკვირდა, პირიქით ისეთი წასული ის უფრო განვითარდა და წავიდა ახალ სინუსოიდად. მიუხედავად იმისა, რომ სინუსოიდის დაუყოვნებლივ ცდები ხარია. ამ შემთხვევაში ჩავთვალე, რომ ეს არის სტაბილური პროცესი, თუმცა არ ვიცით დიდი დაკვირვების, ან დიდხნიანი დაკვირვების შემდეგ ასევე განვითარდება თუ არა და წავა თუ არა მაგარი სიჩქარეებისთვის. მაგრამ ყველაზე უცნაური შედეგი მოგვცა მაქსიმალურ სიჩქარეზე, მაქსიმალური სიჩქარის რადიუსზე დაკვირვება და მოგვცა ასეთი გრაფიკი. ნუ, როდესაც უფრო ახლო დავაკვირდებით, ხედავთ, რომ რეალურად ესეც არის იგივე ტიპის გრაფიკი, თუმცა პრობლემა არის ის, რომ ვითარდება ძალიან ჩქარი. და იმდენად დიდად არის ყოველ შემდეგი ბიჭი, რომ წინებს უბრალოდ არ ხვდებ ხედავთ. და თუ დავაკვირდებით შკალას, ხედავთ, რომ სიჩქარეები ავიდა 1920-ში. რაც სრულიად არაფიზიკურია და წარმოუდგენელია, რომ ასეთ რამე რეალურად მოხდეს. შეიძლება კითხვა შუაში დაგისვა. აი ამ დროს თუ აკონტროლებდი, კა როგორ იცვლებოდა დროში, აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში? კა ტალღური ვექტორი. არა. რატო ისე მნიშვნელოვანია შენი სიჩქარის მატრიცა, შეერ მატრიცა ამ დროს შესაძლოა ისეთია, რომ ტალღური ვექტორის ევოლუცია არის დროში ექსპონენციალური, ასე გამოხსნები ხდება ხოლმე ასეთ შემთხვევაში. და შესაძლოა სწორედ ეს განაპირობებს ასეთ მკვეთრ ზრდას ამპლიტუდის, რომელიც შენ სწორად შენიშნე, რომ არაფიზიკური, ამიტომ თუ ამპლიტუდა ასე სწრაფად იზრდება,
შენი საწყისი მიახლოება თუ შეშფოთებები წრფივია, დაირღვევა ხო და ამდენად მოვა კონფლიქტში შედეგი საწყის დაშვა. თუმცა ეს ძალიან საინტერესო შედეგია, ამიტომ რომ როგორც ჩანს ამ შემთხვევაში კას დროში ევოლუცია ექსპონენციალურია. შეიძლება შუაშიც რომ დავაზუმოთ საწყის კას ექსპონენტარე შუაში. Да, радგან ასე შეიძლება მიიღოთ, ну, ამის თავი პრობლემა თქვენ ისეთ რაღაცა, რომ ჩვენ გავუყენთ ელემენტატორება და არაფერი არ იყო, რაც შეგონდა ენერგიას. და ამისათვის საჭირო იყო, რომ გაგვეთვალისწინებია სიგნალებს და გადასულიყავთ უკვე ნავის ტრანსფორმატორებზე და გაგვეთვალისწინებია სიგნალები, რომ სიჩქარები არ მოხდება. Ну, ამისთვის გადავწერეთ ჩვენ მოდელი უკვე ნავის ტრანსფორმატორებით, აბსოლუტურად იგივე მაგალითური მოდელით და მივიღეთ უკვე ახალი განტოლებები, რომლებსაც გავაძლევთ მუშაობას. და ძირითადი, რასაც ვაკვირდებოდი, იყო ის, რომ თუ რა გავლენას მოახდენ და ამ სიგნალის ჩამოტება და რამდენი მნიშვნელოვანი იყო ამ მოდელისთვის ასეთი დავადება. და პირველი გრაფიკი, რომელიც მივიღეთ, ну, სიგნალი ნეპტუნზე საკმაოდ მცირე არის, შეობას ექცია, რომ და ну, იმ მისი ატმოსფეროს შემადგენლობის და ტემპერატურის გათვალისწინებით მივიღეთ, რომ არის 10-6 რიგის, რაც საკმაოდ მცირეა. Ну, ам თორმე იყო ის, რომ ძალიან დაბალი ტემპერატურა აქვს ნეპტუნზე და სიგნალი ციტონისა იყო მცირე. Да, ხედავთ, რომ ну, реально такая зоригра. Гужат არის წარმოქმნილი, როცა სიგნალი იყო 0 და ციტონი გრაფიკი არის უკვე, როცა სიგნალი გავითვალისწინებთ და პრაქტიკულ გასვლა აქვს. თუმცა უფრო ახლო დაკვირვებისას, ხედავთ, რომ გასვლა მაინც არის და არ არის როდეს ეგ გრაფიკი, მაგრამ არის 1.1%-ის რიგის. That practical change away from ANA გავნას ანალოგიურ შედეგს ხვდებით სიმკვრივის ცვლილებაში, სადაც გვაქვს ძალიან ცივი განსხვავება და გაგიწერია სიბლანტის გავლენა სიბლანტეზე. მე შეცნობა ხო? სიბლანტის გავლენა სიმკვრივეზე. ხო, აჰა. აჰა. და ნუ სიმკვრივეზე, იგივე დეპარამეზე, იგივე შედეგი მივიღეთ. თუმცა ამ მომენტისთვის უკვე და ჯერჯერობითაც გვაქვს დრო და განხილული არის ცვლილება, თითქოს და კონსტანტის კი ჩანდა, თითქოს არაფერი არ იყო. მაგრამ ვინაიდან იმსა რომ ძალიან დიდი დროის განმავლობაში ამას გრაფიკს ვერ გამოვიტან პროგრამის საშუალებით, პროგრამით ვიჭერება. გასაუბრებ თვითონ ამ განსხვავებას დავკვირვებოდი და შეიძლება თუ როგორ იცვლებოდა. და მოხდა ესეთი ექსპონენციალური ზრდა. ანუ თვითონ განსხვავება მაქსიმუმ სიჩქარეებს შორის ასევე არის ექსპონენციალური. ანუ შევიძლია ვივარაუდოთ, რომ დროთა განმავლობაში ეს სურო გასდება იმდა დიდი იქნება გრაფიკში და უკვე მნიშვნელოვანი ფიზიკური პროცესი. ამასთან დაკავშირებით იმ დროში რომელიც შეგვეძლო, განსხვავება რომ გამოსვლა არა ის სიმკვრივე რომელიც გვაქვს რეალურ, ეს სიმკვრივე რომელიც გვაქვს რეალურად, არამედ განსხვავებული სიმკვრივე რომელიც ფილმურად შემოვიტანეთ და არის ნუ 5 სტორი, რაც მილიონზე უფრო დიდია და რეალურად არ გვხვდება ნეპტუნზე, მაგრამ რა მოხდებოდა რომ ქონოდა ასეთი სიმკვრივე. ასეთი სიმკვრივის შემთხვევაში ხედავთ რომ თავდაპირველად ის მომიყვება პრაქტიკულად ერთად, მაგრამ დროთა განმავლობაში ვეღარ ახერხებს ასტაბილურობა განვითარებას იმედად დიდად როგორც ახერხებდა და საერთოდ თუ დაუკვირდებით ხედავ და გადის უბრალოდ უბრუნდება იმ ცირე რაღაც ცირე ცვლილებას. და არანაირად აღარ აქვს რაღაცის ანუ აღარ აქვს ეს ასტაბილურობა. შემოვისაგ ვარაუდოთ რომ თუ გვექნებოდა საკმარისი დრო ის მცირე სიგნალის სიგნალის კოეფიციენტის კი რომელიც გვაქვს რეალურად ასე მოახერხებდა ამ ასტაბილურობის ჩაქრობას. Ну, тут сам сатуис саджет там вот диди дро. Сейчас чего он сада? Ну, вот. Сейчас я говорю, что